ეს ვინც გააკრა, რომელმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ გააკრა, ნება იბოძოს და როგორც გააკრა, ისე ჩამოხსნას. მე მგონი უკვე დროა ჩამოეცნოს, რა თქმა უნდა. ყველამ თავისი არჩევანი გააკეთა. რა აზრი აქვს, მე არ ვიცი. სიმახინჯე არის ჩემი აზრით და უნდა ჩამოხსნათ დროზე. იმიტომ რომ ჯერ ერთი როგორ არის გაკრული? რამე ნორმალურ რამე რიგია რაღაც დაიცვან მაინც რა. და როცა ყველაფერი დამთავრდება, უნდა რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია უნდა მოაშორონ. თქმა უნდა აქცევდეს ყურადღებას სილამაზეს, ესთეტიკას, გამოკრული ბანერები და ეს დაგლეჯილი ისინი რა ქვია, ქაღალდები არასასიამოვნოა, რა თქმა უნდა. გამოსახსნელია თუ არ მაღიზიანებით არ მაღიზიანებს, მაგრამ უბრალოდ ქალაქის იერსახეს, აბა რას გავს? უნდა ჩამოიხსნას. გავიდა რა ხანი, უკვე აირჩიეს, ვინ რა ვის თავის მოწონებული ხო აირჩია, არა ჩამოხსნა და ერთი წლის შემდეგ გადააყენეს მაგალითად იმპიჩმენტით ან რაღაცით რა, ის სულად უნდა ეკიდოს და ეკიდოს. მოაშოროთ რა, როგორც კანონით არის გათვალისწინებული, რაღაცა ცოტა იმას ვქნათ რა. ჩვენც ცოტა ყურადღება მივაქციოთ, იმიტომ რომ ნუ რაღაცა წესრიგი უნდა დავისვათ, თუ გვინდა რომ ჩვენი ქალაქი ნუ რაღაცა ევროპულს დაემსგავსოს, აუცილებელია რომ რაღაცა წესრიგი დავიცვათ ჩვენც, პოლიტიკოსებმა. აი ამ საკითხთან დაკავშირებით ქაოსია საერთოდ ქალაქში. დიახ. ვისაც ევალება და ვისი გვარიც არის გამოკრული და როგორაც არის, იმას კეთილი და ჩამოხსნან. ზოგი ჩამოფხრეწილია, ზოგი მაგაშლილია, რაგაშლილია და ულამაზეთ არის. თუ კი პოლიტიკურ პარტიებს ეკუთვნის ეს გადაწყვეტილება, აუცილებლად უნდა გადაწყვიტონ და ჩამოხსნან. მოსახსნელია თავისთავად საკუთი შვილო, აბა ლამაზი არის, მაგრამ ვინ ახსნას? არავინ, პატრონი ყავს ქვეყანას. არ ყავს პატრონი.